ვერაძე ვარ ასტრონომი, ნუ ასტრონომი დაინტერესებული ვარ პატარა ბიდან, ბავშვობიდან, მაგრამ რადგან ასტრონომის სწავლება იმ პერიოდში არ ხდებოდა სკოლაში და უმაღლეს სასწავლებლებში, ამიტომ ჩავაბარე ფიზიკის ბაკალავრიატზე, შემდეგ დაამთავრე ფიზიკის მაგისტრი და დღეს ვარ უკვე ასტრონომის დოქტორანტი. 2011 წლიდან მუშაობა მას სასწავლო ფიზიკურ ობსერვატორიაში, 2013 წლიდან კი უკვე ინტენსიურად ვარ ჩართული დაკვირვებით პროცესებში. ანუ ჩემი კვლევა ძირითადად არის ჩავებადი ვარსკვლავის კვლევა, აქედან გამომდინარე დღეს მე ვახორციელებ ფოტომეტრიულ დაკვირვებებს რამდენიმე სხვადასხვა ტიპის ვარსკვლავზე, რომლისთვის შესაბამისად სხვადასხვა ტიპის ამოცანები გვაქვს დასმული. ვარ რამდენიმე, ანუ მიღებული ფოტომეტრიული მასალების ანალიზს ვახორციელებ, ვამუშავებთ, ხოლო მიღებული შედეგების წარდგენა ხდება საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციებზე, ვორკშოპებზე, თუ სამეცნიერო საზაფხულო სკოლებში. ვარ რამდენიმე სამეცნიერო საზაფხულო სკოლის მონაწილე, ერთ-ერთი იყო ყველაზე პრესტიჟული ვატიკანის საზაფხულო სკოლა, რომელთაგანაც ვთვლი შეიძლება ძალიან ბევრი, როგორც ასევე სამეცნიერო მხრივ ბევრი კოლეგა, რომელთა მხრივად დღესაც მაქვს უკვე კავშირი და ვცდილობ, რომ მომავალში უფრო გააფართოვოთ ეს ჩვენი სამეცნიერო მოღვაწეობა. გარდა სამეცნიერო მოღვაწეობის ასევე დაკავებული ვიყავი ასტრონომიის პოპულარიზაციით საქართველოში, ვიყავი იაოს კოორდინატორი საქართველოში 2018 წლიდან 2020 წლის იანვრამდე. ჩემი მოვალეობა იყო ძირითადად ის, რომ ასტრონომიის პოპულარიზაცია მომხდინა ჩემს ქვეყანაში. ჩვენ ახლა ვიყავი დავესწრებს ასტრონომიის ობსერვატორიის პატარა მუზეუმში, სადაც მიმღია ბევრი, მე და ჩემს კოლეგებს უფრო სწრაფ მიგვიღია ბევრი სკოლის მოსწავლეები, ქონია პატარა საღამოები თუნდაც ასტრონომიაში, ასევე ქონია გასვლითი ლექციები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, სადაც ვატარებდი სკოლებში ასტრონომიის შესახებ პატარა ლექციებს.